ცოცავ ოკუპაციასთან დაკავშირებით. ცოცავ ოკუპაციასთან დაკავშირებით. Ყველი ისეთ რო ეს არის უაღრესად მტკივნეული პროცესი, როგორც ხელისუფლებისთვის, ასევე მოქალაქეებისთვის. Ერთადერთი და ძალიან რთული არის ამ პროცესში სტაბილურობის შენარჩუნება, მაგრამ ჩვენი ხედვა არის შემდეგი. Ჩვენ აღვიქვავთ ამ პროცესებს როგორც პროვოკაციას. Და პროვოკაციაზე წამოგება არის ის, რაც სამწუხაროდ აქამდე მომხდარა და რამაც ჩვეულებრივ ადამიანებს და სახელმწიფოს მიაყენა უზარმაზარი ზიანი. Ასე რომ უაღრესად მტკიცეთ, ჩვენ ერთის მხრივ ვცდილობთ, რომ შეუმსუბუქოთ თითოეულ ოჯახს, რაც შეეხება ჰუმანიტარულ ნაწილს, თითოეულ ოჯახს, ვისაც ეს აბსოლუტური მსგავსობა შეეხება, ვცდილობთ, რომ შეუმსუბუქოთ მათ ხოლმა, ისეთი, ხოლო რაც შეეხება სახელმწიფოებრივ დონეზე, ჩვენ მაქსიმალურად ვააქტიურებთ ჩვენ საერთაშორისო კონტაქტებს და იმ ფორმას ვხმარობთ რუსეთის აღსაკვეთად, რუსეთის ქმედებების აღსაკვეთად, რაც არის ერთადერთი შესაძლებელი და რეალური. ეს არის საერთაშორისო ზონის ზეწოლა და ჩვენ ამ მიმართულებით აქტიურად ვმუშაობთ.